მოდელ ლუკში მონაწილეობამ ჩემი ცხოვრება მთლიანად შეცვალა. თუ მოდელის კარიერაზე ოცნებობთ, ერთი წამითაც არ დაფიქრდეთ და სცადეთ ბედი. იარეთ წინ სადამდე შეგიძლიათ. ცნობილი ფრანგი მოდელის ალმა დურანდის ეს სიტყვები ელიტ მოდელ ლუკის ოფიციალური ვებგვერდის მთავარ გვერდზეა მოყვანილი. თუმცა ამას არა მხოლოდ სამოდელო კონკურსის გამარჯვებული, არამედ ნებისმიერი ლამაზმანი კეთყვით, ვისაც მონაწილეობა მსოფლიოში ერთ-ერთ ყველაზე პრესტიჟულ კონკურსში მიუღია. ქართული ოცნებების განხორციელება ელიტ მოდელ ლუკის შემდეგ თამთა შედანიამ დაიწყო. ეს უკანასკნელი კონკურსის გამარჯვებული 2007 წელს გახდა. მას მერე ქართველმა მოდელმა ნახევარი მსოფლიო მოიარა და წელს მის საქართველოს სტატუსიც დაიმსახურა. არკმარა იმისათვის, რომ კონკურსის პრესტიჟულობაში დარწმუნდეთ, მაშინ თავად სცადეთ ბედი. ოღონდ უკვე მომავალ წელს. 2012 წლის ქართული შესარჩევები დასრულდა. ბოლო შანსი გოგონებმა თბილისი მოლში გამოიყენეს. წელს ჩვენ უკვე მე-6 ელიტ მოდელ ლუკის შესარჩევ ტურს ვატარებთ საქართველოში. მინდა გითხრათ, რომ ამ კონკურსის მიმართ ინტერესი ყოველ წელს იზრდება და წელს მის საქართველოს შემდეგ შემიძლია ვთქვა, რომ კიდევ უფრო მეტი მსურველია მოსული. დღეს ძალიან ბევრი საინტერესო ახალი გოგონაა მოსული. ჩვენ ვატარებთ შედარებით განსხვავებული ფორმატის ღია კასტინგს თბილისი მოლში, სადაც პარალელურად შევქმნით მეიქოვერის კუთხე, რომელსაც სილამაზის სალონი ნატალი ხელმძღვანელობს. ელიტ მოდელ ლუკზე მონაწილეობის მიღების მსურველთა რეკორდული მაჩვენებელი თამთა შედანიას ბოლოდროინდელი დამსახურებების შედეგადაც შეიძლება მივიჩნიოთ. კონკურსზე გასასვლელად გოგონები რამოდენიმე წელიც კი ემზადებიან. 2007 წელს ჩატარდა ელიტ მოდელ ლუკის კონკურსი, როდესაც წელს მე გავხდი გამარჯვებული და სწორედ ჩემმა წარმატებამ და იმან რომ ამ კონკურსით მე ესეთი წარმატებული გავხდი, იმოქმედა ძალიან დიდი ზეგავლენა. დღეს ვამჩნევთ იმ ფაქტზე, რომ ძალიან ბევრი გოგო მოვიდა. შეიძლება ბევრს მეც არ მოვწონდი, მაგ დროს 15 წლის გამოსული ბავშვი ვიყავი, მაგრამ სწორედ ის ვინც ჩამოდის საფრანგეთიდან, ჟიურის წევრი, ხედავს იმ გოგოში პოტენციალს, რომ მისგან შემდგარი კარგი მოდელი, ანუ სამოდელო ბაზარზე კარგად გაყიდვადი სახე შეიძლება შეიქმნას. სწორი სიარული ჟიურის წინახედი, პროფილი, პასუხი, ან მომავალ წლამდე გემშვიდობებით, ან მეიქოვერი. გოგონები ჟიურის წინაშე ხელმეორედ გამოსვლაზე ნატალის ზრუნავდა. გითხრათ, რომ წელს ჩვენ გავხდით ესე რომ ვთქვათ საქართველოს წარმომადგენელი, თვითონ ჩვენი დამფუძნებელი ნატალი გახდა დამფუძნებელი OMC, ეს არის საერთაშორისო საპარიკმახერო ასოციაცია, ესეთი სიახლე გვაქვს, რომელიც კიდევ ერთხელ ამტკიცებს იმას, რომ ჩვენი აკადემია, ჩვენი სალონები ცდილობს ყოველთვის იყოს მაღალ დონეზე. რა გითხრეს, მეიქოვერზე წადიო? დიახ, მეიქოვერზე გამომიშვეს. რამდენი წლის? 14 წლის ვარ. დიდი ხანია, ესეთ რაღაცაში მინდა მონაწილეობა და ბედი გამოცადე დღეს. მივიღე ტიტული მის საქართველოს მის მოდელი და გადავწყვიტე ელიტ მოდელ ლუკზეც გავიდე და ჩემი შესაძლებლობების დანახვა მინდა, რა შემიძლია და ვცდილობ, რომ თან მაქვს უკვე გამოცდილება, ვცდილობ, რომ ჩემი მაქსიმუმი გამოვიყენო. უკვე აღარ ნერვიულობ, იმიტომ რომ გადავედი მეორე ტურში, პირველად ვიღებ ელიტ მოდელ ლუკის კონკურსში მონაწილეობას და ეხლა ველოდები, როდის დამიკავშირდებიან, რომ გადავიდე მეორე ტურში და მივიღო იქ მონაწილეობა. 2012 წელს ელიტის პოდიუმზე 20 რჩეული გოგონა გამოვა. ფინალური შოუ 27 ოქტომბერს გაიმართება. თუ თქვენც გრძელი ფეხები გაქვთ და სამოდელო მონაცემების პატრონი ბრძანდებით, ვწუხართ, რომ წლევანდელი შანსი ხელიდან გაუშვით. ისღად აგრჩენიათ, რომ მომავალ წელს სცადოთ და 2012 წლის ელიტ მოდელ ლუკის ქართული სახის გამოჩენას ჩვენთან ერთად დაელოდოთ.